Коллеги, патуцемуло сазогадоеба. Дрес роца саарчевану маратони, чуэни политикури гундис гамарджоби тасрулда, ицхеба ахали маратони. Нишналовани реформебис да инициативебис. Слебис манзилзе чуэн смиярм ткице дасули гиребулебеби. Да принципеби. Хуманури политикис цармоебис, стабилури ганвитарабис, мшидобияни сагарео политикис, гендерули танасторобис, социалури пасухис беблобис да беври схва, ахал этапзе гадакуана саджироебс. Ганвитареба моитхова эс да чуэни амамчевели цамас элодеба чуэнган. Туамцлебис манзилзе политикур баталиебши монацилеобам, ромелис асэвэ гирсэул мизан сэмсахуребода, чуэни хурадгэба, циреди чиясуста да чуэни цалисхмэва схуами мртулебит гадаитана. Дрес чуэн легитимациис ам симаглидан гацилебит метис гакетеба унда шевцлот. Вицит ту ара ყველა мимартулеба рац реформиреба саджироебс, диях вицит. Да амамчевелтан ყოველი შეხვედრა სწორედ ამას განახებდა. Экономикури ганвитарებისთვის აუცილებელი პირობების შექმნა. Бюрократии შემსუბუქება და მყისიერი რეაგირება კერძო სექტორის მოთხოვნილებებზე. Регионалური განვითარება და ამიმართულებით თითეული რეგიონის ძლიერი მხარეების აღმოჩენა, შემდეგ კი წერტილოვანი პოზიტიური ჩარევების განხორციელება. Ჩვენი რესურსების სათანადო და ეფექტიანად გამოყენება მაგალითისთვის მიწის რესურსი. Маши როდესაც სასოფლო-სამეურნეო მიწის 50%-ზე მეტი სახელმწიფო საკუთრებაშია, არ უნდა მოველოდეთ რაღაც დიდ განსაკუთრებულ ძროებს სექტორში და პირიქით, მიწის განკერძოებით ახალ ენერგიას შევძენთ სექტორს. Адамьянури ресурси ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება გქონდეს. Ვიყენებთ კი სრულად ადამიანურ რესურს. Არა რა თქმა უნდა, რადგან პროფესიული განათლება და ვიწრო სპეციალიზაციით ადამიანების მომზადება სამუშაო ბაზრის ახალი მოთხოვნილებების შესაბამისად ჯერ კიდევ გამოწვევაა. Ფინანსურ რესურსზე ხელმისაწვდომობა, განსაკუთრებით მათთვის, ვისი ძალიან მნიშვნელოვანი იდეების განხორციელებაც ამგვარი რესურსით წარმოუდგენელია. Ქალების უფრო ინტენსიური ჩართულობა დასაქმების ბაზარზე და მათი ინკლუზიური მონაწილეობა მეწარმეობაში. Ეს და ყველა სხვა გამოწვევა, რაც ჩვენს წინაშე დგას, ჩვენ-ჩვენი დარგობრივი მიმართულებებით, სექტორთან და ადამიანებთან ინტენსიური კომუნიკაციით უნდა გადავჭრათ. Უკან უნდა მოვიტოვოთ ფუჭი ენერგიის ხარჯვა წარსულზე, იმიტომ რომ უკვე მერამდენეთ ჩვენმა ამომრჩეველმა უარი უთხრა ამ წარსულს. Ამომრჩეველი გვაძლევს მიმართულებას და მათი არჩევანია ახალი, მშვიდი, მაგრამ დინამიური განვითარება. Ბოლოს კი მცირე კომენტარს ვეტყვით ჩემს ოპოზიციონერ კოლეგებს და მინდა ვთხოვო მათ, რომ გამოვიდნენ ამ დაპირისპირების რეჟიმიდან. Თქვენ თქვენივე ამ განწყობებით ართულებთ მნიშვნელოვან მისიას, რომელიც ჩვენივე დაინიცირებული არის. Მისიას, რომ ვითანამშრომლოთ ჩვენი ამომრჩევლის და ქვეყნის ინტერესებისთვის. Спасибо.